გამარჯობათ. მე ვარ ლექსო ვენატკუსიდან და დღეს წარმოგიდგენთ StarCraft-ის შემდეგ gameplays. თა თამაშობთ online-ში. PvP, პროტოსის ძინავდნენ ერთ-ერთზე. ნახოთ რა გამოიქვა. ყოველთვის რთულია, როდესაც თამაშები შენი რასის წარმომადგენელს. სტრატეგია თითქმის ერთნაირია და აქტიურად არ გულისხმობ კარგ თამაშს. თუ ორივენი კარგი მოთამაშეები არიან, ის გამოიმარჯვებს, ვისაც გამომარჯვებს. Finally. მალე წავალთ დასაზვერად, რომ ვიპოვოთ ჩვენი მოწინააღმდეგე სად არის. საერთოდ StarCraft-ი 2-ის უფასო ვერსიაში სამივე რასი თამაში არ შეგვიძლია. მაგრამ არის ხოლმე, როდესაც თვითონ Blizzard-ი გადაწყვეტს და ჩართავს online-ში სამივე რასას რამოდენიმე ხმით მაინც. ჩვიდება კიდევ ერთი ფაილი. Gateway item. მე ხლა ცოტა დამჭირდება ამ ხელის მოკება ალბათ. Thank you.
მოახერხებ შეიძლება სწრაფად წავიდოთ ძალიან. შესაძლოა გავიმართო ძალიან მალე. და GG.